მართალია ჯერბერს ფილარმონიასავსებენ და არც დიდი დისკოგრაფიით გამოირჩევიან, თუმცა ხარისხიანი ცოცხალი მუსიკის შესაქმნელად აუდიტორიის სიმცირე ბევრს ვერაფერს განსაზღვრავს. მუსიკა ქართულ მუსიკალურ სივრცეში ზუსტად ერთი წლის წინ გამოჩნდა. ბენდმა ერთი წლის იუბილე მაგთი კლუბში კლიპის პრემიერით აღნიშნა. კიდან გამიაროთ ჩვენ ჯგუფი ცოცხალად უკრავს ყოველთვის ფანოგრამაზე ან როგორც ყველა ინსტრუმენტს აბსოლუტურად ცოცხალად ახმოვანებთ. პირველი კლიპი რადგან იყო გადაწყვეტა ლაივის ეფექტი მიგვეცა, ანუ კლიპში ნაკლად გამოჩენილი იყო რომ ყველა ჯგუფის თითოეული წევრი უკრავს სხვადასხვა ინსტრუმენტებს და გამხენილი ჯგუფს ნაწილობრივ ესეც არის. ანუ თქვათ როგორ ქონოდა ფუფუნება საიმისო რომ ყოფილიყო თქვათ უფრო მეტი თანხა ლაივს აუცილებლად დავტოვებთ, მაგრამ შემდეგ რაღაც სიუჟეტური ჩაგვერთვა, ლოკაციის ადგილების შეგვერთვა. ნიკოლოზ გუგუშვილი დამწყები რეჟისორი, რომელიც სამწუხაროდ კონცერტზე ვერ მოვიდა. არის ამ კლიპისთან რეჟისორი, რომელმაც ასევე დაამონტაჟა და ძალიან დიდად შეგვიწყო ხელი ზურამეთეშაშვილმა, რომელიც ასევე ძალიან კარგი რეჟისორია, მოკლედ ჩვენი სამი ადამიანის ნამუშევარია და ჩვენ გვაქვს Facebook-ზე ჩვენი fan page-ი, ჩვეულებრივად ჩვენს news-ებს როგორც თვითონ ახუმბე აშიარებთ. უბრალოდ წერ კარგი მუსიკას, ჩემი აზრით. მოგათებს საინტერესო ანარჩირებას, ისეს რომელიც ვთქვათ ძალიან ფართოდ არ არის დღევანდელ ქართულ შოუ ბიზნესში. ცდილობ რაღაც ჩვენი პატარა ნიშა დავეკავოთ. რამდენად გამოგდის ეს უკვე მეორე საკითხი. მე მოვაწეოდი უცხოეთში. იმის მერე რთული არა, მინდა ანუ ისევ იგივე სტაბილურად მივყვებით იმ რაღაცას, რაც ვაკეთებდით. ზუსტად იგივენაირია, იმიტომ რომ შრომა. მე შენ გაჩუქებ ნახატებს. ხელუხლებელს და დახატულ ცაზე. ჯგუფის პირველი კლიპი მთლიანად ლაივის ხასიათს ატარებს, თუმცა ისიც დასაფასებელია, რომ ბიჭებმა საკუთარი შესაძლებლობები სწორად შეაფასეს და პირველივე ვიდეო მაღალ მხატვრული სიუჟეტით არ დატვირთეს. ესეთი მუსიკის სანერ ახლა როგორ ვთქვა, მიმდევარი ვარ თქვა ნაკლებად, მაგრამ საკმაოდ მომეწონა ჩემი დისხათრით ვარ აქ მოსული და არ ნანობ არანაირად. 33-ია. ამათ არის მე ხომ აქ პირველად ვარ დღეს. ძალიან მაგარია, კიდე მინდა რომ იყოს და გაგზელდეს. ფოლკისა და როკის ელემენტებით გაჯერებული მუსიკა აგერ უკვე ერთი წელია ქართველი მსმენელის ყურთასმენას ატკბობს. როგორც ბიჭები ამბობენ, მალე ალბომზე მუშაობაც დაიწყება. თუმცა სანამ მუსიკას დისკს ხელში ჩაიგდებდეთ, მათი სადებიუტო ვიდეოს სიყვარული ყველაფერია ხილვა Music Box-ზე შეგიძლიათ. უსმინეთ ქართულ ხარისხიან მუსიკას და ნიჭიერ შემსრულებლებს ჩვენს არხზე.